თბილისში სტარტი აიღო ოლიმპიურმა გარბენმა. თბილისი 2015 ოლიმპიურ დღეს ეძღვნება. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ამ დღის აღნიშვნა 23 ივნისიდან დაიწყო. საქართველო კი ამ საერთაშორისო მოვლენას დღეს შეუერთა. გარბენში მონაწილეობა ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარემ, ოლიმპიურმა ჩემპიონებმა და საზოგადოების სხვა ცნობილმა სახეებმა მიიღეს. მათ სტარტი სასტუმრო რადისონთან აიღეს და თავისუფლების მოედნამდე ჩაირბინეს. ვინმე ხო არ დაგვრჩა? ჯერ მოდიან. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე, იმიტომ რომ დღეს მთელ მსოფლიოში, მსოფლიოს 200 ქვეყანაზე მეტ ქვეყანაში ტარდება ოლიმპიური დღე, ეს მუდამ ტრადიციულად აღინიშნება გარბენის სახით და მნიშვნელოვანია საქართველო უერთებს თავის ხმას ამ მთელ მსოფლიოს მოძრაობას. ნუ დღევანდელ დღეს 23 რიცხვიდან მოყოლებული მთელ მსოფლიოში დარბიან, ოლიმპიური დღეა და ძალიან სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც, რომ დიდ ოლიმპიურ ოჯახში ჩვენც ვირიცხებით და მით უმეტეს 2015 წლის ფესტივალისთვის ვემზადებით. მივესალმები, რა თქმა უნდა, ჯანმრთელ ან ჯანსაღ ცხოვრების წესს, ამიტომაც მიხარია, რომ ამდენი ადამიანი შეიკრიბა იმისთვის, რომ უგულშემატკივროს საქართველოს წარმატებას. ეს სიმბოლური დღე არის, როდესაც მთელ მსოფლიოში გარბიან ადამიანები და ნუ მეც, რა თქმა უნდა, უერთდები მათ. ცხოვრება ზღვის.